ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ, სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავა 61 ან დაგვირეკეთ. მოგესალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მე თამუნა უჩიძე ვარ და დღეს ჩვენ ახალციხელი გამომგონებლების ირაკლი კაპანაძისა და კარლო ხუციშვილის გამომგონების მულტიკლიმატიზატორის შესახებ ვისაუბრებთ. ეს ახალგაზრდები უკვე საქართველოს გაიცნო და მალე მათი სახელი საქართველოს ფარგლებსაც გასცდება. ისინი ნასაში მიემგზავრებიან 3 აპრილს. რა წვლილი მიუძღვის მათ გამომგონებაში ელექტრონიკის და პროგრამირების სპეციალისტს თემურ იოსელიანს და რა ზეწყდება მას გული ამის შესახებ დღეს ჩვენ იგი თავად მოგვიყვებამ. მოგესალმებით ბატონო თემურ, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგვიყვებით პირველად, როგორ შეხვდით ამ ბავშვებს და საერთოდ საიდან დაიწყო თქვენი ურთიერთობა? პირველჯერად მინდა მივლოცო ამ ახალგაზრდებს ის გამარჯვება, რომელიც მაგათ მათ მიაღწიეს. ეს არა ბოლო და არა პირველი გამარჯვება იყო ამ ბიჭების, რამდენიც მე ვიცი. ალბათ იქიდან დავიწყოთ, რომ მე და მათ შობლებს გარკვეული შეხება გვაქვს და ერთ წინვალე დღეს რას გულისხმობთ შეხებაში? სამსახურეობრივი მეგობრობაც გვაქვს და სამსახურეობრივი არა მაქვს მეგობრობა და ჩემს სამსახურის გვერდზე პარალელურ შენობაში იმყოფებოდნენ მაშინ, ხო, თუ რამდენად ეს აქტუალურია. მოგლეთ, ირაკლი ძალიან ნიჭიერი ბიჭია, ამას მე ვერ და არ უარყოფ და მოხარული ვარ, ამიტომ ძალიან გახარებული ვარ. Ну, вот скинвали დღეს მამისმა მომიყვანა ეს პატარა ბიჭი. ის ცდილობდა დაეპროგრამებია ატმელის ფირმის პროცესორი. სამწუხაროდ არაწარმატებულად და ამის შემდეგ ჩვენ დავიწყეთ ურთიერთობა. დაახლოებით როდის იყო ეს პირველი? ერთი წლის წინ. დაახლოებით რამდენი ხნის? ერთი წლის წინ, ხო? დიახ. შეიძლება მეტის ზუსტად რო არ მახსოვს. Ну, პირველი მისი პროექტი იყო, მაგალითად, ფიზიკის რაღაც ოლიმპიადა იყო თუ მაგდაგვარი რაღაცა. ტარდებოდა, როგორც ვიხსენებ, ახლა მოსწავლეთა სასახლეში თბილისში. და იქ უნდა წარდგენილიყო რამ ხელსაწყო, რომელსაც ნახეს ახალი ფიზიკური პროცესი. თან არაერთი პროცესი. Ну, მე შევთავაზე მას გაეკეთებია ტესლას ერთ-ერთი უწყინვალესი გამოგონება, უცნობი იაკობის კიბეს. ეს მოწყობილობა, რომელიც ასახავს ძალიან ბევრ ფიზიკურ ეფექტს, შეხება ელექტრონიკას, პლაზმას და ასე შემდეგ. მან წარმატებით მოიარა ეს კონკურსი და აიღო, როგორც მახსოვს, მეორე ადგილი. რაც შეეხება დახმარებას, ჩემი წვლილი ალბათ არ მიყვარს ამ რაღაცებს საუბარი, მაგრამ დაწყებული შეთავაზება და სწორი გზის მიცემა ნებისმიერ სამეცნიერო პროექტში არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს პროექტი შეუძლია გავყოთ ორ ნაწილად, ალბათ ნებისმიერი, არსებობს თეორიული ნაწილი, არსებობს პრაქტიკული ნაწილი. ну მეორე რამდენიმე ხნის შემდეგ მან კიდევ რამდენიმე კონკურსში გაიმარჯვა მართალია. ამის შემდეგ კი ერთ მიმგონი ერთ კონკურსში გაიმარჯვა და ამის შემდეგ იყო გამოცხადებული ეს მილენიუმის კონკურსი, რომელშიც იყო რამდენიმე ქვეგანყოფილება. რაზეც შეიძლება განაცხადი შეგეტანა, ამას გულისხმობთ, ხო? ხო, თქვენი იდეა, ან რომ პროექტი, ან მაკეტი, ან მაგდაგვარი, ნუ იყო ეხებოდა კოსმოსს,
კოსმოს გამოყენება იყო, იყო ეკოლოგიის და კიდევ რაღაც აღარ მახსოვს უბრალოდ. ჩვენ ვიჯექით? თქვენ ვინ? თქვენ და ირაკლი? ჩვენ მე ირაკლი და ბატონო ნუგზარი მამამისი დამიძახეს და მოუწეს ეს ფურცელი და მითხრეს რომ შემოგთავაზე რამე აი რა შეიძლება რომ ამ ბავშვს წარედგინა ამ კონკურსზე. დიდი ფიქრის შემდეგ არც ისე დიდი ფიქრის შემდეგ რა შეიძლება კოსმოს გასმით რა უნდა გააკეთოს რა უნდა გააკეთო კოსმოსთვის ახალი რომ გააკვირო საზოგადო ხო რაღაც ხომალდი გააკეთო ან რაღაც მაგდაგვარი ეს რაღაც უტოპიზმია ჩემი აზრით. ამიტომ მე მათ შევთავაზე ეკოლოგიური კუთხით ემუშავა. ემუშავოთ. მიმართულებით დაეწერათ პროექტი, ხო? კი. ვი ქაღალდზე ვე. და ამ დროს იყო თქვენთან კარლო ხუციშვილი, რომელიც არის ერთ-ერთი გამომგონი. მე მას არ ვიცნობ და ვინ არის საერთოდ. არიცით. არ ვიცი. კი ბატონო, შემდეგ? შემდეგ მე შეთავაზე მათ ასეთი საინტერესო სისტემა. ცნობილია, რომ ამ ბოლოს წლებში კლიმატის ცვლადობა და მოქმედებს მცირე ფერმერებზე. უარყოფითად ხშირად. ამჯერ ამჟამად მე მუშაობ ზუსტად ერთ-ერთ არასამთავრობო ორგანიზაციაში, რომელიც ზუსტად უზრუნველყოფს მცირე ფერმერების დახმარებას. ამიტომ მთელი სტატისტიკური ინფორმაცია, რაც შეეხება რეგიონის პრობლემებს და შემდეგ, ეს ყველაფერი ჩამოყალიბებული და ნუ ჩემ ცნობილია ეს ყველაფერი. მე შეთავაზე მას მათ მათ ემუშავათ ასეთ საკითხზე. ნუ იდეა არის ასეთი. ვიღებთ რაღაცა გეოგრაფიულ სივრცეს მარტივად რო თქვა რამე. ის გავხსნათ რომ რამე რამე თემს სოფელს ან მაგდაგვარ რა არეალს და ვაყენებ წერტილოვან მეტეო სადგურებს რომელიც მეშვეობითაც მე შენ ჩვენ შეგვეძლო გაგვეზომა ტენიანობა, ტემპერატურა და წნევა. Ну სამ პარამეტრი არის ძირითადი ალბათ იმისთვის რომ ну ალბათ არა ძირითადი პარამეტრებია რომ ვაკონტროლოთ ჩვენი როგორ ვთქვათ ამინდი. ნაკვეთი ის ამინდი ამ შემთხვევაში. Ну შემდგომში რამდენს ვიხსენებ ახლა მე შემდგომში მე მათ აუხსენი თელი პროცესი როგორ ხდება საიდუმლო არ არის ალბათ სოფლის მეურნეობაში მოსავლის მოყვანა და ეს უნდა ვიცოდე რამდენი ტენიანია ჩემი ნაკვეთი საჭირო მორწყვა თუ არ არის საჭირო მორწყვა და ამ მონაცემებს შეგროვებით მე შემეძლო გამეგო ეს ამინდის მოკლედ ამინდიდან და რაღაცა გარკვეული რამდენიმე საათის ან რამდენიმე დღის პროგნოზი გამეკეთებია. მექნებოდა წვიმა და ასე შემდეგ. შემდეგ ამ იდეის ევოლუცია. ანუ თქვენ შეესაბამეთ რომ ამაზე იმუშავეთ თუ ამაზე ვიმუშაოთ თუ რა არის შეთავაზება იყო? ამაზე იყო შეთავაზება რომ ამაზე ემუშავა მას. ახლა აქ ერთი ძალიან კეთრი ნიუანსი აქვს. ეს იყო თეორიული ნაწილი, ასე რომ ვთქვა. ეს იდეის ნაწილი. ხოლო იდეას ნებისმიერ იდეას ჭირდება განვითარება შემდგომში. ხოლო რაზე უნდა განხორციელებოდა, როგორ უნდა განხორციელებულიყო ამ დროს მე შევთავაზე მას, მე დავიწყე ატმელის პროცესორზე, ნუ მარტივად რო აღიხსნათ ეს პატარა ჭკვიანი მიკროჩიპია, რომელსაც დაპროგრამებს მეშვეობითაც შეგიძლიათ ახალი სამყარო აღმოაჩინოთ. სამყარო გახადოთ მართლად. მე შევთავაზე მას ასე საინტერესო ხელსაწყო, რომელსაც უწოდებენ ARDUINOS. ეს არის პატარა ძალიან დაფა, რომელიც განლაგებულია მიკროკონტროლერი და არის ღია ინგლისურად open source უწოდებენ, ღია პროექტია აბსოლუტურად, რომის მეშვეობითაც შეგიძლიათ ააგოთ ნებისმიერი, ну, გარკვეულად შეზღუდული სირთულის ხელსაწყოები. დიახ. შეგიძლიათ მართოთ ნებისმიერი ამი გაზომო და ასე შემდეგ.
რაც ეხება დანარჩენს, ნუ ამ ხელსაც საქართველოსში რა თქმა უნდა ვერ იყიდით. ამიტომ დიახმაკო, თქვენ გარდა იმისა, რომ იდეა მოუყევით, რა როგორ უნდა გაკეთებულიყო, ასევე შეესთავაზეთ ის პრაქტიკული, კონკრეტული, ესე ვთქვათ, საშუალება, რითაც უკვე შეეძლოთ, რომ აი ეს რეალიზაცია გაიკეთებულიყო. კი, დიახ, ამ იდეისთვის ხორცი შეესხათ. დიახ, შემდეგ შემდეგ ბავშვმა დაიწყო მუშაობა და პარალელურად ხო, საიდან უნდა შეგვეძინეს ამას გავჩერდი. Ну, იქ Amazon-ის ამ ცნობილი მაღაზია ამერიკული Amazon-ი, Amazon-ზე მე დავეხმარე და გარეგისტრირება ჩაუნდა კომპანიაში და ну, ის რომანები ალბათ. ეს მე შეგვიძლია მათ შეიძინეს ეს ყველა ხელსაწყო და პლუს ამასთან ერთად ის სენსორები, რომელიც იყო საჭირო, კერძოდ ტენიანობის და წნევის სენსორი. უკეთრავად და კიდევ ერთი უნდა ჩაგეიყოთ, ანუ ეს ყველა ხელსაწყო იყო თქვენი მითითებით, ანუ თქვენ აუხსენით რომელი რისთვის დასჭირდებოდა და ეს ყველა იყო თქვენი მითითებით, ხო? შემდეგ დიახ. კი. ხო, აქ იწყება ყველაზე საინტერესო მომენტი რა, მოკლედ რომ ვთქვათ. დანარჩენი იქ რაღაც ხელსაწყოების რაღაც კუბიკების შეძენა ეს ერთი საქმეა, მაგრამ შემდგომში ამ იდეის განვითარება ეს მეორე საქმეა. თუ გინდა შენ რომ მეცნიერი გახდე, მე ასე მიმაჩნია ყოველ შემთხვევაში და ასეც უნდა ყოფილიყო კიდევაც, რომ მე კი მივეც იდეა, მაგრამ იდეის განვითარება უნდა გაეკეთებინა თვით ირაკლის. ამიტომ ამ წინვალით გააკეთე ეს და მე ამით სხვათაშორის ძალიან ვამაყობ. დიახ. შემდგომში მოვიდა ასეთი აზრი, რომ ეს ინფორმაცია როგორ ამოგვეღო აქედან რა. ხო, ну აიგივე რაც ვახსენე იმ მოდულს, გააჩნია ძალიან ბევრი ქვემოდულები, რომელიც მე შეგვიძლია თქვენ შეგიძლიათ დახონცლოთ ის და ტელეფონის მეშვეობით, მაგალითად ტელეფონის მოდულს თუ დავაყენებთ, შემიძლია ეს ინფორმაცია მიიღო. Ну არსი იყო ასეთი, რომ მე ვარ მოცილებული ახს ჩემ სივრცეს, ვრეკავ ტელეფონით და ვიგებ იქ ამც. Ну მოკლედ ის. შემდგომში ხდება ასეთი რამ, მოდის მამამისი და მეუბნება, რომ უ ამერიკაში წასვლა არ გინდა. ხეს ძიმ. ანუ დასრულდა ამ ყველაფერზე, ასე ვთქვათ, მუშაობა და ამ ყველაფერს შემდეგ მოდის თქვენთან, ხო? ეხლა, ну ეს იდეა ბავშვმა ძალიან წინვალით განახორციელა, რაღაც შეხვედრები იყო რაღაც შუალედებში, სადაც მე ვცდილობდი მითითებები მიმეცა და დათვის სამსახური არ გამეწია მისთვის. ანუ უშუალოდ სამუშაო პროცესად, რომელიც თქვენი მითითებით დაიწყო, სამუშაო პროცესად თვალყურს ადევნებდით და ვცდილობდით, რომ მითითებები მიგესათ, რომ სწორი მიმართულებით წასულიყო. მე არ ვცდილობ თვითონ მოდიოდე მითითებებზე, თვითონ როცა პრობლემას წააწყდებოდნენ, მოდიოდნენ და მე ვაძლევდი სწორ მიმართულებას, რომელიც მე შეგვიდათ მათ უნდა განახორციელებიათ ეს იდეა, დაწყებული იქ პროგრამული ზრუნყოფით, დამთავრებული ციგნებით კიდევ. А თუმცა ვიდრე იმ მომენტაზე მომენტთან მივიდოდეთ, რომ მამამისი თქვენთან მოვიდა და გითხრათ სურდათ თუ არა ამერიკაში წასვლა, ეს ბავშვები აცხადებენ ყველა საინფორმაციო საშუალებით და პრესის საშუალებით, რომ ეს იდეა გაუჩნდა ირაკლის და გაუჩნდა მას შემდეგ, რაც არაერთხელ მოისმინა ტელევიზიით გასული ინფორმაცია, რომ ბევრჯერ დაისეთყვა კახეთი, რომ განადგურდა მოსავალი და ასე შემდეგ და ეგ რაც ეხლა ზუსტად ჩემი იდეა გითხარით, საიდან წარმოვიდა? მეგონი გასაგები იყო. იქ მაგალითები იყო მოყვანილი, მაგრამ კახეთის მაგალითი მოიყვანე თუ არ მოიყვანე, მე პირად უბრალოდ არ მახსოვს. ხო და უბრალოდ ну რაც მოხდა, ეს მოხდა ასე და არათუ სხვანაირად. რაც შეეხება ეხლა ვაი, როგორ ვთქვა, რომ ნამდვილად მე მივეცი ეს იდეა თუ არ მივეცი ეს იდეა, არსებობს ძალიან ბევრი ხალხი, რომლებიც გვერდიდან უყურებენ ამ თქვენთან გადიოდნენ, ხედავდნენ რომ თქვენთან ერთად მუშაობდნენ ეს ბავშვები. კიდევ ერთი, ეს ბავშვები ამბობენ რომ ბავშვები არა, ანუ თქვენ საუბრობთ მხოლოდ და მხოლოდ ირაკლისი ამ შემთხვევაში, ხო? და კარლოსთან შეხება არ? კიდევ არ ქონია შეხება. და უშუალოდ კარლო არ იყო ანუ ჩართული ამ პროცესში? არ ვიცი მე მაგი, მე ერთი მომენტი იყო კიდევ ასეთი, როცა ლომსიაზე გავიდა, ჩვენ ტელევიზიაზე გავიდა სიუჟეტი, სადაც ეს კარლო ლაპარაკობდა, მე აღვშფოთდი ამით, ესეც იციან ჩემმა მეგობრებმა და იქ მამამისმა და ასე შემდეგ, რომ რის გამო რომ ირაკლი იდგა ჩუმად ხმას არიღებდა და ეს
ბიჭი ძალიან ბევრს ლაპარაკობდა. რო დავაკონკრეტოთ, ანუ თქვენ ამბობთ და გულისხმობთ იმას, რომ რეალურად ეს ამაზე მუშაობდა ირაკლი და აქ არაფერ შუაშია, კარლო? ამას გულისხმობთ უფრო? მე სახში რასაკეთებდნენ, მაგენი და როგორ მუშაობდნენ, მე ეს არ ვიცი, მაგრამ იქ ჩემთან კონსულტაციებზე მოდიოდა მხოლოდ ირაკლი. კი ბატონო, ორივე ამბობს, რომ ისინი ვიდეო გაკვეთილებიდან იღებდნენ დიდ ინფორმაციას და რომ ეს აპარატებიც მათ თვითონ, ესე ვთქვათ, შეიძლება ინტერნეტის სწორად გამოყენება, სხვათაშორის, მოუწოდებ ყველა ახალგაზრდას, ვინც ამ გააცემს ნახავს ალბათ. ინტერნეტის გამოყენება ის მარტო თამაში არ არის და რაღაც სოციალურ ქსელებში სიარული. იქ ძალიან ბევრი ინფორმაცია დევს, ძალიან ბევრი ვიდეო გაკვეთილი დევს. ეს უკვე მათი განვითარება. მე კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვა, მეცნიერება შეიძლება ორი ნაწილისგან, ერთი თეორიული ნაწილია, მეორე პრაქტიკული ნაწილია და პრაქტიკულ ნაწილს თუ შენ ხელით გააკეთებ, ხომ? ის შენია. მხოლოდ თუ ვინმე დათურ სამსახურს გაგიწევს და შენ მოგეხმარება, რომ აი მე გავაკეთებ შენს მაგივრად და უკვე შენს ამუშავს თუ სხვაში ასრულებს. ეს უკვე სხვა რამ არის. ამიტომ ეს პრინციპი ჩემი მოსწავლეები, ვინც მე მყოლია, ყოველთვის ვსარგებლობდი ამ პრინციპს. არსებობს თეორიული ნაწილი, მოდი პრაქტიკული ნაწილი შენ თვითონ გააკეთე. კი ბატონო, თქვენ უკვე ამბობდით, რომ მოვიდა ირაკლის მამა თქვენთან, ბატონი ნუგზარი, ხო, სახელით გამოიშლება და იყო მოსული რაღაც საბუთი ხელი მომაწერეს. აუ, არც დამიხედია რა, მე მგონი რაღაცა თანხმობა იყო მენტორობაზე, თანხმობა იყო რაღაცა. ბატონო, დაინტერესდით რა იყო ეს? არა, ვარ ამ ადამიანი, როცა რომელიც კითხულობს ყველაფერს და ალბათ ჩემი მინუსიც არის, მაგრამ ზუსტად დაახლოებით მე მგონი მენტორობის საბუთი იყო რა. და რა გითხრათ, როცა ეს საბუთი მოვიდა? ხო, ნუ შანსი ამერიკაში წასვლისო და ასე შემდეგ რა. ამაზე გამარჯვების შესახებ ამ კონკურსში გქონდათ უკვე ინფორმაცია, რომ ბიჭო? კი, რაღაცა შუალედური შედეგები იყო რაღაცა. კიდევ მე ხას უსვამ, მე არ მაინტერესებს ეს, რომ მე აგინ ამერიკაში წავიდოდი, დავხარბდი იმით, რომ კი, კაი, ახლა ამერიკაში წასვლა ოცნებაა ხალხისთვის, ნასასწრებში წასვლა, მაგრამ ამაზე არ ამაქვს მე საუბარი და არც მინდა ვისაუბრო კიდევაც. კიდევ რომ გინდა თუ არა იქ ამერიკაში მე გაბრაზებული ვარ და ამერიკაში რატო არ წამიყვანე და ამ შემდეგ არ მაინტერესებს მასთან რაღაცები საერთოდ. რა არის თქვენი გულისწყრომის ძირითადი მიზეზი? აუ, ძალიან ძალიან მარტივი და ძალიან ელემენტარული პრობლემა, რომელიც გავუშვებდა ნებისმიერ ცივილიზებულ ადამიანს. ამდენი ხანია ეს მე თვალყურს ვადევნებ ამ ბავშვებს. იქ ტელევიზიაში გამოჩნდნენ, იქ გაზეთში, იქ კიდევ სადღაც და ასე შემდეგ. მასმედია, მე მგონი, ყველა მასმედია მოიარეს, მაგრამ ერთი ელემენტარული პრობლემაა, ვზივარ მე და ველოდები ელემენტარულ რაღაცას, რომ ვიღაცა ოფიციალური, ან შეკება ელემენტარული, რომ ან მადლობა გადაეხადა ჩემთვის. ასე რამე არავის არ გაუკეთებია. ეს არის ყველაზე გულ დასაწყვეტი. არ მატერიალური სიმდიდრე არასო ყოფილა ქონებად. სულიერი სიმდიდრე მე მგონი ბევრად უფრო მეტად დიდი ქონებაა ვიდრე მატერიალური. აი ეს არის და ეს. ანუ თქვენ გულისხმობთ იმას, რომ მათ შეეძლოთ უბრალოდ რომელიმე მედია საშუალებაში მადლობა ეთქვათ თქვენთვის, ამას გულისხმობთ, ხო? კი. გინდათ თანახმა რა, გინდათ Facebook-საც, რომ ვინმეს დაედო ოფიციალური მადლობა, რომ აი ასე მოხდა. Ну, რაც მოხდა უკვე მაგაზე ჩხუბის შემდეგ რუსები როგორც ამბობენ, უშტებს აღარ იქნებენ, ამიტომ ეს რაც მე მინდოდა ალბათ მეთქვა არის ეს. მაგრამ ერთი ბოდიში ბოდიში თამა. ახალციხეში არსებობს სხვა ბავშვებიც და უბრალოდ თუ დაინტერესდებით ამ ბავშვებით, ხო? იქნება ძალიან ძალიან კარგი და მიმართავ კიდევ, ხო? ამ შუალეჩს ამ ეს ირაკლი
ამ კონკურსებში იღებდა მონაწილეობა, მქონდა რამდენიმე სკოლის, არა, ერთი სკოლის დირექტორთან უკაცრავ თვითმყოფები, ერთი სკოლის დირექტორთან და მე მას შევთავაზე რომ გაიუკეთებია რაღაცა წრის რაღაცა წრე, რომელშიც ამ ბავშვებს ყველას ერთად გავერთიანებდით და ალბათ შედეგი უფრო მეტად დიდი იქნებოდა, უფრო მეტად საინტერესო. Ну, მაგრამ ლაპარაკი დარჩა. კი ბატონო, ისევ ამ თემას რომ დავუბრუნდეთ, მას შემდეგ რაც უკვე ეს საკითხი გახმაურდა, ამის შემდეგ თუ გქონიათ თქვენ საუბარი ამ ბავშვებთან, ან ბატონ ნუგზართან. მე ცოტა ესეთი ადამიანი ვარ პირდაპირ, შეიძლება რამე მოვლენა მოხდეს და მე ჩემს საკუთარ გულში ჩავიტოვე ეს. Ну, მაგრამ მოხდა ის, რომ ბატონ ნუგზარი თან ჰქონდა შეხვედრა და მან უბრალოდ ელემენტარულად აი არ მესმის ეს მომკალით. ვერ ამიხსნა რატომ ბოდიშით გამაქრეს ამ საქმიდან. როცა აი გინდაც იმ ახლოსო მუშაობდით ახლოს სამსახურებში მუშაობთ ერთად, დღე არ გადიოდა რომ ჩემთან მუშაობთ არ მეხსენებინოს რომ აი ჩემმა ბიჭებმა გაიმარჯვეს, ჩემმა ბიჭებმა ხა მრავალ ბიჭი ვამბობ, იმიტომ რომ ეს მოხდა თურმე რომ გუნდური მუშაობა უნდა ყოფილიყო და ჩემმა ბიჭებმა გაიმარჯვეს, ასახელეს ჩვენი მხარე, ასახელეს საქართველოს, ასახელეს და ასე შემდეგ. ვერ გამაგებინა მან რატომ უბრალოდ აი როგორც თქვენი საუბრიდან ჩანს, თქვენ ხართ რეალურად იდეის ავტორი და საკმაოდ დიდი წვლილიც გაქვთ შეტანილი ამ ასე ვთქვათ პროექტში. როგორ ფიქრობთ, აი ესე თქვენ სიტყვას გავიმეორებ, რატომ გაგაქრეს თქვენ მთელი ამ იდეიდან, ამ პროექტიდან, ამ გამოგონებიდან? თქვენ როგორ ხსნით ამას და რას უკავშირებთ? ეს მათ შეკითხეთ მე არ ვიცი. მე მათ ვაჩუქე ის იდეა, რომელიც იყო დადებული თაროზე, რომელიც იყო დადებული თაროზე და იმით ვამაყობ, რომ ეს იდეა ცოცხლობს უბრალოდ, გაცოცხლდა და რეალურად ფიზიკურ ხელსაწყოდ იქნა. და დანარჩენი რატომ არ მესმის მე ეს უბრალოდ? თქვენ დიდი წვლილი გაქვთ შეტანილი და ამბობთ, რომ ეს იდეა დიდხანს თაროზე ციდო. რას შეცვლის რეალურად გლეხებისთვის უკვე ეს გამოგონება, აი რო აგვიხსნათ თუ შეიძლება? რას შეცვლის ეს იდეა და რა შეიძლება, ეს იდეა ახალი არ არის აბსოლუტურად. თუ უყურებთ დისკავერის არხს, იქ არის განაცემა, სადაც მეცნიერები დაძდებენ ტორნადოს. იქ მათი ოცნებაა, რომ მათ ხელსაწყოზე გადაიაროს ტორნადო. ეს არის გარკვეულწილად ერთი მხრივ სამეცნიერო კვლევა და მეორე მხრივ არის ძალიან სასარგებლო რამ. იცით, გვალვა, სეტყვა, ამის წინ იყო იმ ხალხს, რომ დახმარება დაურიგეს კადიგენში, რომ დაუსეტყვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბევრი ამ მოვლენის აულა შეიძლება. ძალიან მოხარული ვარ ანალოგიურ სისტემებს, კახეთშიც ნერგავენ, იმისთვის რომ აიცილონ. ხო, აქ არის მეორე ნიუანსი კიდევ. ამ ხელსაწყოსთან რამდენად ახლოსა, არ ვიცი. არსებობს ხელსაწყოები, რომ მეშვეობითაც შეიძლება დავადგინოთ მიწის ვარგისიანობა. ეს ფანტასტიკა არ არის, არც ამის ყველაფრის სენსორი იყიდება, მაგრამ მთავარი არსი არის ის, რომ გაკეთებულია საქართველოში. ეს არის ყველაზე საამაყო. ამნაირი ხელსაწყოების გაკეთება და დანერგვა შეიძლება. ახლა გავაგრძელებ ამ ხელსაწყოების არსზე. ეს ერთი სამი ხელსაწყო. რამდენად სწორად ხსნიან ეს ბავშვები, ესე ვთქვათ. მე ვეცდები აგეხსნათ. რამდენად სწორად ხსნიან ამ დანიშნულებას, ამ გამოგონებას. გი, ნუ ცოტა დაპიარებულია ეს პროცესი, მაგრამ არსი არის ასეთი, რომ გარკვეულ სიცოცხლეს ფარავთ რამდენიმე ასეთ ხელსაწყოთი და ვიგებთ იმ პარამეტრებს, რაც არის საჭირო. ეს არის ტენიანობა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ. წნევის ცვლადობა, ეს არის ტემპერატურა და სასურველია კიდევ რომ ქარის მიმართულებაც და სიჩქარეც რო ვიცოდეთ. ეს იფარება რა გარკვეულ სიცოცხლეს. შემდეგ ეს ინფორმაცია იკრიბება სადღაც ერთ ადგილს, იქ ანალიზდება და შესაძლოა ამ ანალიზის შედეგად გავაკეთოთ ზეგავლენა. ზეგავლენას გულისხმობ, რომ ავა გავაფრთხილოთ მოსახლეობა, რომ აი მაგალითად მოსალოდნელია იქ
კოკის პირული წვიმა და შენის ფული არ დახარჯო სიტყვაზე რომ მოწვაზე და ასე შემდეგ რა. დიახ. მოკლედ არის ძირითადი არსი ამ გამოგონების და როგორ ფიქრობთ რამდენად დაინერგება ეს საქართველოში? ხო, იმ მატერიალურ ბაზაზე რაც ამ ბიჭებმა გამოიყენოს მაკეტირების სტადიაზე, ხო, რაც არის გაკეთებული, ხო, ამის გაკეთებას უბრალოდ ჩემი აზრი არ აქვს. მაგრამ რაც არის ის გაკეთებული, ეს არის აპარატული ნაწილი, ეს რკინა, რასაც შეგვიძლია ხელი მოგვიდოთ, და არის პროგრამული ნაწილი. თუ ეს გაკეთდება რაღაც ძალიან ეფექტური მეთოდებით, ხომ, და ამ ხელსაწყოს ღირებულება არ გადააცელს და ახლოებით 200 ლარამდე, სადღაც 150-200 ლარამდე. ეს არ არის დიდი თანხა. ხო, არ არის დიდი თანხა აბსოლუტურად, მაგრამ ამ ხელსაწყოების დანერგვა შეიძლება აბსოლუტურად ყველგან. კი ბატონო, ჩვენი გადაცემის დრო იწურება და ვიდრე დავასრულებდეთ გადაცემას, თქვენ გაქვთ საშუალება, რომ ჩვენი ეთერით მიმართოთ ირაკლის და კარლოს, აი ძალიან მოკლედ რას ეტყოდით მას ასე საერთოდ? არაფერს, კიდევ ერთხელ ვამბობ, მიმართ ამ ბავშვს, რომ მე მათზე არც გაბრაზებული ვარ, არც გულნაწყენი ვარ, აბსოლუტურად უსურვებ წარმატებებს, მაგრამ ერთი აიღონ წიგნები თუ და გინდაც ინტერნეტში მოძებნონ და წაიკითხონ ესეთ გენიალურ მეცნიერებებზე, რომელიც არსებობდა რამ დედამიწაზე. დიახ. და დანიშნეს თვითონვე მიხვდებიან და კიდევ ერთი ნიუანსია, ადამიანის დანიშნულება არ არის ის, რომ ის მარტო ჩაიკეთოს ერთ ჩიკაში და იჯდეს იქ. სიახლე და იოლიას სწორი გზების მიცემა ყველას არ შეუძლია. უბრალოდ ჩემი ცხოვრების არსი არის ის, რომ რაც მე შემიძლია, მე ვისწავლე და მე მაქვს და ის გამოადგება სხვასაც, მე იმ სხვას ამას დიდი სიამოვნებით გადავცემ და ეს არის ჩემთვის დიდი სიამოვნება. აჰა. ანუ თქვენთვის რომ მხოლოდ მადლობა ეთქვათ ამ ადამიანებს, ესე ვთქვათ გულისწყრომა და გულისწყოტა აღარ გექნებოდათ? ალბათ. ალბათ კი არა, ნამდვილად ველოდებოდი მანდგან ამას. კი. სამწუხაროდ ეს არ მოხდა და არ მოხდა უბრალოდ არ მისმის რატომ. პასტორი კოლექს ფარს. ვერ გეთქვით. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. ჩვენ შევეცადეთ გვეჩვენებინა თუ რა წვლილი შეიტანა ახალციხელი მოსწავლეების კარლო ხუციშვილის და ირაკლი კაპანაძის გამოგონებაში, მულტიკლიმატიზატორის გამოგონებაში ბატონმა თემურ იოსელიანმა. ჩვენ გადაცემაში ასევე მოვიწვიეთ ირაკლი კაპანაძე და კარლო ხუციშვილიც, თუმცა მათ იმის გამო რომ უკვე მიემგზავრებიან და თბილისში არიან, გადაცემაში მონაწილეობის მიღება ვერ შეძლეს. დიახ, ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ვეცადეთ გვეჩვენებინა თუ რა წვლილი მიუძღვის ბატონ თემურს ამ გამოგონებაში. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ელექტრონიკის და პროგრამირების სპეციალისტი თემურ იოსელიანი. ძალიან დიდი მადლობა ბატონო თემურ გადაცემაში მონაწილეობისთვის. წარმატებას ვუსურვებთ ჩვენ ამ ახალგაზრდებს ამერიკაში. სამხრეთის კარიბჭე და კვირის აქცენტი მომავალ კვირამდე გემშვიდობებათ, ნახვამდის. სასოფლო საკონსულტაციო სამსახური გთავაზობთ ჰოლანდიური სელექციის ელიტარული კარტოფილის სათესლე მასალას. პიკასო, არინდა, ამბიშენი, სავიოლა და ახალი ჯიში, არიზონა, ახალციხე, თამარაშვილის 29.